პირინა გისმე? სუნთქვა და სიყვარული. ვაუ, სუნთქვა და სიყვარული. რა თქმა უნდა, თუ არ სუნთქავთ, სიყვარული აქვს, მაგალია, ეს სიყვარული, სანთქე გისმე? კარგი რაღაცა ვაკეთე და სიკეთე ბავშვი. ვიზრუნოთ ხვებზე და სიკეთე ვაკეთოთ. აჰა, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ნანკა გისმენთ? მოიცა აღარ ისმის. აა ჩვენი აზრით ეს გამოცდა. ის რა არის? გამოცდა. ვაუ, გამოცდა. ცოტა შემეშინდა, ხო იცი? ანუ ცხოვრობ და გამოცდაზე ვარ. ვარა საინტერესოა. ოკეი, ძალიან დიდი მადლობა ყველას. ეხა მე გაგიზიარებთ ჩემს ხედვას. ეხა ნახე რა ხდება. რამდენმა გააეცით პასუხი? ვიღაცები ზოგი საერთო იყო, მაგალითად სწავლა რაღაცა. ცხოვრება ძალიან უცნაური, ამავდროულად ძალიან ტკბილი და მრავალფეროვანი. თქვა მარი. ნანკა და ანა მისე ვაიწეს ხელი. აბა გისმენთ? ანა გისმენ? ანა ჩემი ცხოვრება არის სუნთქვა და სიცოცხლე. აჰა. მადლობა. რეალურად ხო? ყველა ჩვენი ხედვა გვაქვს, ანუ ყველა ჩვენი რაღაცები შემოვიდა და ერთი დიდი სურათი დავხატეთ, რა. დღეს მე მინდა რომ გაგიზიაროთ ჩემი ხედვა. რაც იმას ნიშნავს, რომ ეს კი არ ნიშნავს, რომ სწორი არის აუცილებლად, ან თქვენ მერე, აა მე მგონი ნინო არასწორს იძახის. მიხდი, ანუ ეგ არ მინდა. მე რასაც ფიქრობ, იმას გაგიზიარებ. ანუ შესაბამისად სიმართლეს ვიტყვი. ოკეი? ანუ ჩემს სიმართლეს გაგიზიარებთ. ცხოვრება პირველ რიგში საჭიროებს იმას, რომ ჯერ, როგორც ბევრმა თქვენგანმა თქვა, არის რომ ვიყოთ ცოცხლები. ანუ პულს თუ დაიდებთ, აქ შეიმოწმებთ, ან აქ შეიმოწმებთ, ან გულზე თუ დაიდებთ ხელს, ან აი აქ პეთქავს. პეთქავს ახლა თქვენი გული? პულსი გააქვთ? ე, ხო, გილოცო. Yes. გილოცო. ანუ ცოცხლები ხართ? პირველი მთავარი დავალება რაც არის რომ იყოთ ცოცხალი. აქ ჯერ. ე? ანუ პულსი რადგან გაქვთ, ცოცხლები რადგან ხართ, ეს უკვე გამარჯვება არის, ხა? ამ ქვეყანაზე. ესე იგი, აქამდე მოვედით. მაგრამ ცხოვრება ერთი ორი მისია აქვს. გისმენ ანა? თუ შეგეშალა. ოკეი. ბოდიც შემთხვევით დამეჭირა. ანუ ორი რაღაც არის. პირველი, ერთი არის, რომ ცოცხალი უნდა გადავრჩეთ. ოკეი? მაგრამ მეორე არის, რომ დავიწყოთ ცხოვრება. ცხოვრება რას ნიშნავს? ნუ რაღაცეები, ანუ რაც ხდება ეხლა, მაგალითად ეხლა ამ მომენტში. მე გესაუბრებით თქვენს ხეთხარ. თქვენ ხან თავს ვიქნევთ ხა რაღაცაზე ფიქრობთ, ანუ ჩართულები ვართ რა. ანუ ამ მომენტში ხო? ჩვენ იმას ვაკეთებთ, რაც გაკეთებაც კარგი იქნებოდა. როგორც აი ქეთის იმიჯი რო თქვა, ხო? რაც ისი გაკეთებაც კარგი იქნებოდა. ეხლა რომ შეხედავთ აქ და ლაპარაკობთ, ვიღაცები აქ არ არიან და ალბათ იმით არ არიან, რომ თავიანთ ცხოვრებაში ამ მომენტში ეხლა აი ამ დროს რაღაცა სხვა რამეს აკეთებენ. ანუ იმ მომენტში მათთვის ის არის უკეთესი, რომ გააკეთონ, ან სხვა გზა არ აქვს, შეიძლება ინტერნეტი არ არის, ამიტომ ინტერნეტი თუ არ აქვს, სხვა რამეს აკეთებს. ისიც ცხოვრობს. კაი? მაგრამ ჩვენს ცხოვრებას აქვს რაღაცა კონკრეტული წესები. და მე მინდა დღეს, რომ რამდენიმე წესი თუ კანონი, ცხოვრების კანონი გაგიზიაროთ. ეხლა რო წარმოიდგინოთ, იყო ერთი მოჭადრაკე კაცი. უმაგრესი, აი ჭადრაკის ოსტატი იყო რა. ხო არის ნონა გაფრინდაშვილი და აი ჩათვალე რომ ეგეთი კაცი იყო მეორე რომ ერთ სოფელში რა ჩვენთან საქართველოში და უფრო ძალიან მაგარი ტიპი იყო. აი პატარაობიდანვე რომ ბავშვები ნიყავთ ამ კაცთან რომ ასწავლონ რომ ეს ბავშვებიც მერე ჩემპიონები გამოვიდნენ და ასე შემდეგ და ერთ დღესაც ამ კაცს შემოსდის ტელეფონზე ზარი და დაურეკა ერთ-ერთმა ყველაზე დიდარმა ოჯახმა. ანუ აი ძალიან ბევრი ფული ჰქონდათ რა. და სთხოვეს რომ მოკლედ 15 წლის შვილი ყავსო და გეხვეწებითო ჩვენთანო სახლში მოდითო.
და ჩვენი შვილებიო, ჩვენ შვილებს, ესა, ჩვენ ჩემ შვილსო, ჩემს ბიჭსო ასწავლე ჭადრაკიო. ამ კაცს ხო ესე არასდროს არ ყოფილა, რომ აი პროსტა ვიღაცა ხა, ვიღაცისთვის რომ ესწავლებინა. სულ დაინტერესებულ ბავშვებთან მუშაობდა რა. მაგრამ იმ ხელა ფული შესთავაზეს, მიხვდი აი იმდენს გადაგიხდითო, რომ უარი ვეღარ თქო, რომ მოდიო, კაიო, ცდიო და წავალო. ხო და მოკლედ მივიდა ეს ჩვენი ჭადრაკის ოსტატი სახში და გაუღო ახლა ამ ოჯახმა, შევიდა ეს კაცი დასნე მაგიდასთან და ამ კაცმა ამოიღო ჭადრაკის დაფა. ეს ბიჭი 15 წლის უზის წინ რა. და ახლა ის ფიქრობს ეს კაცი ოსტატი მასწავლებელი, რომ მოდიო, ჯერო ფიგურებს აუხსნიო რა, რა ფიგურა არისო ჭადრაკისო რა, მაგით დავიწყებო. და გაშალა ეს ჭადრაკის დაფა, იმედი მაქვს ყოველას გინახავთ, ხო, ესეთი კვადრატები რო და ამოიღო მეფე. მეფის ფიგურა ამოიღო და აჩვენებს ამ მეფეს და ეუბნება ამ ბიჭს, რომ ეს არის მეფე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა ამ თამაშში. ეს თუ მოკვდა, ბუმ, თამაში დამთავრდა. მაგრამ მეფეს მარტო ერთი ნაბიჯით შეუძლია სიარული, ანუ ერთი კვადრატით შეუძლია გადაადგილება. ან მარცხნივ, ან ზემოთ, ან მარჯვნივ, ხა? მოსვათ ეს ბიჭი, 15 წლის ბიჭი. ფურად დებილი ხარო. ხეთ ეს სახე დაეჯღანა და ფურად დებილი ხარო უთხარა. ამ ჭადრაკის მასწავლებელ ცხოვრებაში არ გაუგია, რომ ვიღაცას მასზე ეთქვას დებილი ხარო. იმიტომ რომ ყველა მაგას ეუბნებოდა, რომ როგორი ჭკვიანი ხარო. კი ვიღაცები ეუბნებოდა, რომ ეს კაცი რა უჟმურიაო რა, ან წესიერად არ იცის ურთიერთობაო, არ გაგიღიმებსო რაღაც, მაგრამ დებილი არასდროს არავის არ უთქოს რა მასზე და ძალიან გაუკვირდა მასწავლებელს, რომ რა საერთოდ მოიტანა, ესე ეკითხება ამის, რომ აა რატომ მოგივიდა თავში ეს აზრიო რა? შეგიძლია ამიხსნაო? უცბად ამ ბიჭმა გამოართვა ეს ფიგურა, მეფის ფიგურა და უყურებს და ეუბნება რა? მარტო ერთი უჯრედ შეეულიაო, სიარულიო, შეხედაო და აიღო ეს მეფე და გასრიალა მის დაფის ბოლოში რა დიაგონალურად. მე მარცხნივ მე ქვემოთ ნახეო თუ არ შეეულიაო, შენ თქვი რომ ერთი უჯრას გასვლა შეეულიაო. ნახერებს აკეთებს მეფე და ასრიალებს ამ დაფაზე ამ მეფეს რა და ამ ოსტატმა უთხრა მე მოჭადრაკე, მართალი ხარო შენ? იცი რა შეგვიძლია კიდე გავაკეთო? ეხა ეს ჭადრაკის ეს მეფეო უცბად აიღო და აგდო და დაიჭირა. ნახეთ, საში შეგვიძლია ავაგდოთ ეს მეფეო. კიდე იცი რა შეგვიძლია გავაკეთოთ ეს მეფე? შეგვიძლია წავიდეთ ეხაო, მატარებელში ჩავსვათ და ბათუმში გავუშვათო. ანუ ეგეც შეგვიძლიაო რომ გავაკეთოთო. მაგრამ ჭადრაკს ამ წესებით არ ვთამაშებთ. იქნებ, ანუ არა, რატომ უნდა გავაკეთო ესე, იმიტომ რომ მეფეს შეუძლია ესეც. აჰა, ნახე თუ არ ვაკეთებ, ხო ხდები და მეფე მოთხარ რომ ბაზარი არ არის, გეთანხმები. ანუ შეგვიძლია რომ ავაგდოთ, დავა, თუ კიდე აბაზანაში ჩავსვათ, ვაბანაოთ ეს მეფის ფიგურა. ყველაფერი შეგვიძლია გავაკეთოთ, მაგრამ ჭადრაკის თამაში თუ გვინდა, ჭადრაკს მაო სხვა წესები აქვს. ხო და ეხა ნახე ისი თქვა მინდა. ჩვენ უნდა დავფიქრდეთ. გოგოებმა თქვეს ნანკა, ნანკას სახელით ვინც არის შემოსული, ხო რა? გამოცდა არისო, მაგრამ მე ნახე როგორ მინდა შეხედოთ ცხოვრებას. ეს არის თამაში, რაღაც თამაში ვართ. უკვე თამაში ვით არის, რომელსაც აქვს თავისი წესები. მე თუ ეს წესები მეწოდინება, რა წესები აქვს ამ თამაშს, მიხვდი? ნერვები აღარ მომეშლება ხოლმე, მიხვდი, რომ მე რომ მომინდება, რომ კარტით ბანკოს რო ვთამაშობ და რო ჩამოვალ უნოს მაგალითად, ან არ ვიცი, რაღაც სამაგიდო თამაშს რო ვთამაშობ და უცბად ვიღაცა რო ზემოდან კოზირს არტყავს. მე თუ ეს წესი არ ვიცი, მე მომეშლება ნერვები, რომ კოზირი რას ნიშნავს? როგორ გამიჭერი? შენები რო ეი, ეს კოზირია, კოზირი ჭრის. მიხვდი, ან ვიძებებით ხოლმე. ამიტომ მე მინდა რომ რამდენიმე ცხოვრებისეული წესი გაგაცნოთ. რო თქვენ იცოდეთ რა წესები არის, რომ ამაზე მე აღარ იდარდოთ და ამ თამაშით ისიამოვნოთ და ეს თამაში თქვენთვის გახდეს საინტერესო. ოკეი? იმიტომ რომ ხან
ხან არის ხოლმე რო ვთამაშობთ რაღაცას და ნერვები გვეშლება და გრაზდებით და მე ენერგია არ მაქვს და მე ვიღაცას და მე შეიძლება ჩემი საყვალი სათამაშო დავამტრიო მაგის გამო და მეორე დღეს ვაიმე რა უქენი ჩემი საყვალი რაღაც დავამტრი მაგრამ ხან არის თამაში როცა გეცინება ძალიან აუ მიდი ნეტა გამოვიდეს ნეტა გამოვიდეს მე რაღაც მომენტში არ გამოდის მიხვდი მაგრამ საინტერესო არის რა ხო ამიტომ მე მინდა რომ თქვენი ცხოვრებას შეხედოთ ესე რომ არის საინტერესო რომ იყოს სახალისო რომ არ შეგეშინდეთ მიხვდი კი არავინ არ გწდის просто ცხოვრება არის ესე მიდის და რაღაცებს ხან მოვარტყავთ მიზანში და ხან აუცილებთ ხოლმე და რო აუცილებთ ხო ანუ ამაზე ცალკე გელაპარაკებით მოკლედ მე მინდა გახსოვდეთ რომ ცხოვრება ში მთავარი არის რომ რასაც ცხოვრება ეხლა ამ მომენტში ჩვენ ეხლა ხო ერთად ვართ აი ჩავერთოთ რა რო აქ ვარ ამას ვაკეთებ და როგორ შემიძლია რომ ჩემი საუკეთესო გავაკეთო ეხლა გადავალ ამას მერე განახეთ ეხლა გადავალ კანონ პირველ კანონზე და პირველი კანონი ცხოვრების არის ესეთი რომ ჩვენი გონება მოკეთ მოიტანე ესეთი ლამაზი ქილა ხე და ამ ქილაში თუ გავიჭრიტებით ახლოს დაინახავ რა ხდება მეორე მხარეს ხო იმიტომ რომ გამჭირვალე არის აი ჩვენი გონებაც ჩვენ თვითონაც რა მაგალითად დილით რო ვიღვიძებთ თუ ფხიზლები ვართ ხო ესე კარგად ხედავ რა ვაა დილას გათენდა დღეს რამა გასაკეთებელი ეს უნდა ქნა ეს უნდა ქნა ეს უნდა მაგრამ აი როგორც ტბა რო წარმოიდგინოთ ხო ხანდახან არის სუფთა ტბა კრიალა და ახლოს რომ მიხვალ აი შიგნით რო ჩაიხედავ დაინახავ კენჭებს დაინახავ წყალმცენარეებს შეიძლება რაღაცა ვიღაცა ის რა ქვია თავის წინ დაეგდოს ვიღაც ბავშვის წინ დაეგდოს ამ ფეხსაცმელი მაგრამ ხედავ ამ ყველაფერს რა ხდება კრიალა არის გაწმენდილი არის ტბა მაგრამ ხანდახან ამავარდება ქარიშხალი ძალიან დიდი ქარი მოვა რაღაცა ჭექა ქუხილი და წვიმს ქარია და ტბას რა ემართება? იმღრევა, ტალღები ჩნდება და რო გამოვიდეთ, აი ზღვაზე ვინც ყოფილიყავთ, ამღრეულია. რო ჩაიხედო, ვეღარ ხედავ შიგნით რო კენჭები ყრია. ეხლა მინდა რომ ზუსტად აი ამ ქილას შეგახედოთ, ნახეთ და გაჩვენოთ რა ხდება. ანუ არის კრიალა რაღაც მომენტში, როცა შეგიძლია დაინახო ყველაფერი რაც ხდება. შეიძლება სასიამოვნო რამე არ ხდებოდეს. ანუ ტბაში დაინახოთ, რომ მკვდარი თევზია. ან და ცუდი სუნი აქვს, ხო? მაგრამ ხედა. მაგრამ მეორე მოდის ქარიშხალი, რაღაცეები ხდება, ისე რომ შენ ამას არ წყვეთ. და უცბად ეს ჩვენი ტბა იმღრევა. და რო გაიხედა, ვერაფერს ვეღარ ხედა. ანუ აღარ ჩანს. იმიტომ რომ აი იმღრა. მაგრამ და ხანდახან როცა იმღრევა, ხო? ჩვენი ადამიანები უცბად მივალთ ამ ტბასთან და გონია რომ აუ ეს რა ჭუჭყიანი ტბა არის. ფუ, აქ რატო მოვედი? ანუ რანაირი ტბა არის ეს? ვიღაცამ შეიძლება თქვას, რა ზგავს? იმიტომ რომ იმ მომენტში მართლა ამღრეული არის და ჭუჭყიანი. მაგრამ ჩვენ თუ დაველოდებით ცოტახანი, ნახეთ? ჩვენ თუ დროს დაუთმობთ და უბრალოდ დაველოდებით, როდის გაქრება, როდის გაჩერდება წვიმა, როცა როდის გამოვა მზე, ქარი ჩადგება, ნახე? არაფრის გაკეთება არ მჭირდება, ეხლა უბრალოდ ველოდები. ამას თუ დააკვირდებით, ნელა შიგნით ეხა ბჭყვიალები ყრია. ნელა ის ბჭყვიალები ჩამო და დაილექება. და ჩემი წყალი ისევ სუფთა და კრიალა გახდება.
და მაშინ რომ მივალთ ტბასთან, ხო? უცბად მე ვიყოთ რომ ე, ჭუჭიანი ხო იყო, მაგრამ ეხა სუფთა როგორ არის? მაგრამ აი ნახე ისი თქმა მინდა. და ჩვენ როგორც აი ეს კილა წყლით სავსე, ჩვენ თუ გავართ აი ამას, ჩვენი სხეული. ჩვენი სხეულში და ჩვენს გონებაში ჩნდება ფიქრები, აუ, ნეტა მოეწონები მასწავლებელს. ჩნდება ეს რა ქვია, ემოციები, აა, მეშინია რაღაც, ან ნერვებს მიშლის ეს ყველა, ან როგორ მიხარია, ხო? ჩნდება შეგრძნებები, ხანდახან ეს რა ქვია, მიუფლიანდება ხელები, მიცემს გული, მიბუყბუყებს მუცელი, მიკანკალებს მუხლები, ან რაღაცა თავი მტკივა მაგალითად, ხო? ანუ სხეულებრივი შეგრძნებები ჩნდება. ხო? ხანდახან რაღაცებს ვაკეთებთ ხოლმე. ავდგები და რა ქვია, ჭამ სტაფილოს. ხო, ანუ რაღაცა ქცევა, მაგრამ ყოველდღე ვიღებ ამ სტაფილოს და რაღაცნაირად ვახრამონებ. ყველაფერი ეს ამას, ჩემს ფიქრებს, ჩემს ემოციებს, ჩემს შეგრძნებებს იწვევს ჩემი გონება. ოკეი? რატო იწვევს? რომ მე გამაძლიეროს, რომ მე ფიზიკურად გავძლიერდე და გადამარჩინოს. ეხა ნახე რა ხდება. ზებრა რო წარმოიდგინოთ და ზებრა სვამს წყალს. სავანაზე ვართ. უცბად საიდანღაც იჩითება ლომი. ზებრას გონება, ნახე? ზებრას გონებაში შევიდა მონაცემები, ან სუნი იგრძნო ლომის, ან სუნთქვა გაიგო, ან ფაჩუმის ხმა გაიგო და ზებრას გონება გააჩინა შიში. ზებრას შეეშინდა. რაც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ზებრას რო შეეშინდა, რა მოხდა? გონებამ თქვა, რომ ოო, საფრთხე არის, ზებრა შეიძლება მოკვდეს, იმიტომ რომ თავი რა არის, რომ გადარჩეს ზებრა, ხო? თავი არის, რომ ცოცხლები ვიყოთ ჯერ. და ზებრა ძლიერდება, გული უჩქარდება, ფეხები უძლიერდება და ზებრა გარბის. და ლომი რო გამოეკიდება, ხო? რომ ზებრა გაიქცეს და გადარჩეს. ვიღაცებს გონიათ, რომ აუ, ლომმა შეაშინა ზებრა. ხანდახან ესე ფიქრობენ ხოლმე რა. მაგრამ მე ეგეც შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ლომმა შეაშინა ზებრა, მაგრამ მე ნახე ისე თქვა მინდა, ლომს ხებზე კიდია. ლომს საერთოდ არ უნდა რომ ზებრას შეაშინოს, იმიტომ რომ ზებრას თუ არ შეაშინდება ლომის, რას დააკეთებს ზებრა? გააგრძელებს წყლის მას. ო, ლომია კაცო, რა მნიშვნელობა აქვს დედა, რა кай წყალია ზებრამ რო დაიწყოს და ლომი რას იზავს ამ დროს? რა кайია ეს? არეშინია ზებრას, მიახტება და შეჭამს პირდაპირ. ხო? ანუ ლომს საერთოდ არ უნდა რომ ზებრას შეეშინდეს. ანუ მე რომ მიჩნდება შიში, მე რომ მიჩნდება ფანსი, ჩემი გონება მეხმარება, რომ მე თუ არ გავუბრაზდი ან თუ არ შემეშინდა, ვერ გავძლიერდები. ოკეი? ძლიერება რას ნიშნავს, რომ როცა ზებრას ეშინია, რომელი ნაწილი უძლიერდება ყველაზე მეტად, რომ გადარჩეს? რომელი ნაწილი სხეულის, რომელი ნაწილი ჭირდება ყველაზე მეტად, რომ გადარჩეს? გისმე, მარი? გონება. გონება, სხეულის ნაწილზე გეუნები, აბა. ზებრა უნდა გაძლიერდეს. გისმე, ნიკოლოს? ფეხები. თამარი, სხვებმაც აიწიეს ხელი. ხო, ნამდვილად ფეხები უნდა გაუძლიერდეს. ოკეი? გული უძლიერდება, ისეც, იმიტომ რომ გული შიში რო შეეშინა, გული აჩქარდა, გული რო აჩქარდა, სისხლი წავიდა ფეხებში, კუნთებში, დიდ კუნთებში და ფილტვებში, რომ ზებრამ ჩქარა ისუნთქოს და გაძლიერდეს და გაიქცეს. ანუ შიშის დროს, როცა საფრთხეს აღიქვამს გონება, ძლიერდება ჩვენი ზებრას ფეხები ოთხივე. ადამიანის შემთხვევაში ფეხები და ხელებიც. მაგრამ ბრაზის შემთხვევაში, წარმოიდგინეთ ახლა, ბრაზი ზებრა უცბად წყალს სვავს და გაიხედა მარცხნივ და ხედავს, რომ დიდი ფრინველი თავის პატარა ზებრუკას თავს დაესხა და კორტნის. ზებრას გონება
აღიქვა, რომ საფრთხე არის, ანუ სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე. ამიტომ ზებრას გონება წარმოქმნა შიგნიდან ბრაზი, რომ ჩვენი ზებრა გაძლიერდეს ისევ. ბრაზის დროს თქვენი აზრით სხეულის რომელი ნაწილი ძლიერდება? რაჩი გისმენ? ჩემი აზრით უძლიერდება კუნთები. კუნთები ნამდვილად, რისი კუნთები? და რისი კუნთები, ოღონდ რომელი ნაწილის? ნიკა გისმენ? ან ფეხების, სხეულის. ფეხების არავა, კიდე ქეთი შენ გისმენ? გული. გული უძლიერდება ნამდვილად. კუნთებიც უძლიერდება, მაგრამ არის ერთი ნაწილი, რომელიც ისე ძლიერდება, რომელიც მიეხმარება გადარჩენაში, როცა გაბრაზებულია ზებრა. და ესა დათა გისმენ? სხეული. სხეული, მაგრამ სხეულის ერთ ნაწილზე მინდა. ირინა გისმენ აბა? ირინა თი ვინც არის შემოს? მე ვარ. აა დათა შენი ყავი. გისმენ ქეთი? ქეთი შე რა გქვია ქეთის სახელით როცა? ანდრია. ტვინი. ანდრია. უინი? ო, თქვა, თქვა, მეძები. თქვა. თქვა. ყურები. ყურები. მეები? ყურები? დათქვა, 1, 2 და 3. ზებრას უძლიერდება ყბები. რო გაბრაზდება, მიმართ ეს იმშიც. ნუ მოაგლიჯოს თები, ან მოაჭამოს რაღაცა და სისხლები გამოადენო. ანუ შიშის დროს ზებრა ძლიერდება, უძლიერდება ფეხები და უძლიერდება ფეხები, რომ ზებრა კარგად გაიქცეს. ბრაზის დროს ზებრას უძლიერდება ყბები, ზებრა ვიღაცას მიმოძიოს და მოაჭამოს და თავისი პატარა შვილიკო გადაარჩინოს ფრინველისგან. ოკეი? ზუსტად ესე ვართ ჩვენს ადამიანები. ზუსტად ესე ვართ. ჩემი გონება, როცა რაღაცა საფრთხე ხდება, მაძლიერებს, როცა მეშინია, ან როცა ვბრაზობ. მაგრამ ცხოველებისგან განსხვავებით რა ხდება? სამწუხაროდ, თავში არავის არ მოგვდის, რომ ვიღაცას მივარდე, როცა გაბრაზებული ვარ, ნერვები რომ მომეშალა და მოვაჭამო ვიღაცას მუცელი. What? ანუ ადამიანების ცხოვრებაში ეგეთი რაღაცა არც მოგვდის თავში, იმიტომ რომ მოგივიდეს თავში, კაი, ხვდები რომ მოიცე ეს რომ გავაკეთო, მე გული გამისკდება სისხლს დავინახა, ან ხვდები რომ იმას ძალიან ძალიან ეთკინება. ხო, ან მე შეიძლება ჩვენ დაგვიჭირონ, ან არ გჭირდება. ის შემთხვევაში გვიძლიერდება ფეხები და მაგალითად როცა გამოცდა არის, ან არ ვიცი, როცა რაღაცა ტესტი მაქვს დასაწერი და უცბად შიში მიჩნება, ჩემი გონება რას ფიქრობს, რომ ვაიმე, ნინო უნდა გავაძლიერო, რაღაცა საშიშია, იმიტომ ვიფიქრობ, ვაიმე, როგორ ჩავაბარო, რაღაცა ფიქრები მიჩნება და მიჩენს შიშს ჩემი გონება, რომ მე გამაძლიეროს და გამოცდის წინ ყველაზე მეტად რა მიძლიერდება? ფეხები. არ ჭირდება, რა შეჭირდება, ხო არ უნდა გავიქცი არსად. ერთადერთი შიში და ბრაზ შიში გვეხმარება როდის, როცა მოგძდევს მამალი და შენ ძალიან სწრაფად უნდა გაიქცე. ოკეი? მაგრამ სხვა შემთხვევაში სახში რო ზიხარ და მაგალითად უცბად ეს არის, რა ქვია, საშიშ კინოს უყურებ. ხო იცი თარო კინო არის, მიხვდი თარო დადგმული არის, სპეციალურად კეჩუპი დაასხეს იმას, რომ ვითომ სისხლი არის. მაგრამ თან რაღაც ეტაპს უცბად შევხტებით ხოლმე. იმიტომ რომ ჩემი გონება ამას აღიქვას, რომ ნახევარი, ნახევარი გონება აღიქვას, რომ მართლა ხდება და გულს მიჩქარებს, ხტები რომ გავიქცე, მაგრამ სახში ვზივარ. არც და არ მივბივარ. ამიტომ ნახე რა ხდება.
მე მინდა, ეხლა ნახე რა ხდება. როცა შეგვეშინდება, როცა რაღაცები მოხდება, ანუ ჩვენ ცხოველებისგან განსხვავებით აღარ დაგვწდებენ არც ლომები, არც მგლები. ანუ ჩვენ სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრება. აი დედა რომ მიდის სადმე, ან მარტო რომ უნდა წახვიდეს სადმე, მაგ დროსაც გვიჩნდება ფიქრები. შეიძლება ვიღაცას შეეშინდეს ძა, რომ რა უქნა მერე და შე რო არ მოხვიდე, ხო იცი რაღაც შეიძლება გვიჩნდება. მაგრამ რატო გვიჩნდება შიშები? რომ ჩემ გონებას უნდა რომ გამაძლიეროს, იმიტომ რომ გონია რომ მარტო თუ დავრჩები, შემჭამს მგელი ან ლომი. და ჩემი გონება ვერ ხვდება ტვინის სიღრმეში რომ აქ. ვერ ხვდება რომ ლომები აღარ დარბიან ქუჩაში, უბრალოდ დედა წავა და მერე მოვა. დაჩი გისმენ? ჩემი აზრით ჩვენ რაღაც პრეზენტაცია რამე თუ უნდა გავაკეთოთ, ფეხები იმიტომ გვძლიერდება, რომ კანკალებთ. კანკალებ, ფეხები გიძლიერდება, მაგრამ რადგან არ გარბიხარ? იცი რომ პროსტო პრეზენტაცია გაქვს გასაკეთებელი, მიხვდი კლასში ხარ, პრეზენტაცია გაქვს, მაგრამ კანკალებ, იმიტომ რომ შენ გონებას იმის რაც ზებრებს აქვს, ჩვენ ხო კიდე ექსტრა ნაწილი გვაქვს თქვენ ამ პროექტში რომ მონაწილეობთ, როგორი პასუხები გამეთით, ნაფიქრი, ხო, რომ სწავლა, შემეცნება, გული, სუნთქვა, ძალიან გონიერი ბავშვები ხართ თქვენ. ანუ ჩვენ გვაქვს გონების ორი ნაწილი. ზებრები არ ფიქრობენ, რომ ვაიმე, მესამე კლასში რომ გადავიდეთ, კაცო, ან სხვა სკოლაში ხო არ გადავიდე, ამერიკაში ხო არ წავიდე, ზებრები ეგეთ რაღაცებს არ ფიქრობენ. ხო? ზებრები არ იწყებენ გახსენებას, რომ აუ გახსოვს შარშა რა მაგრა დავისვენეთ. იგიცი რაღაცებს არაკეთებენ ზებრები. ხა? იმიტომ რომ ჩვენ უფრო განვითარებული გვაქვს ერთი ნაწილი ჩვენი გონების, რომელმაც დაიწყო გამოგონებები, რომელმაც დაიწყო ახსნები, ხო? ამიტომ უცბად ჩემ გონებას გონი რომ პრეზენტაცია მაქვს, ვაიმე, კარგად უნდა გავაკეთო და ჩემი გონება ამ დროს იძაბებ, რომ ვაიმე, საფრთხე არის რამე? ნინო საფრთხე მოკრება, იმიტომ რომ ჩემი გონება ვერ ხვდება რომ პრეზენტაცია მგელი არ არის, ამიტომ მაძლიერებს, შიში მეწება, შეიძლება ფეხები ამიკანკალდეს, მაგრამ თუ მე გავაგრძელებ პრეზენტაციას გავაკეთებ, უცბად ჩემი გონება ხვდება რომ და თუ გავიცინებ ამ პრეზენტაციის დროს, ხო, ანუ თუ სახალისო არის და უცბად საინტერესო იქნება, ჩემი გონება ხვდება რომ მოიცა. ესე იგი დაჩი თუ იღიმის და ვიღაცას ელაპარაკებს და თვალებში უყურებს, ეს ისე საფრთხე არ არის. აა, ოკეი, მაშინ შიში აღარ გვინდა და უცბად შიში ხრება. ოკეი? ეხლა ნახე რითი თქვა მინდა რომ ჩვენ ცხოველებისგან განსხვავებით სხვა საფრთხეები ბჭყალებში დაგვემატა. მაგრამ ჩვენი გონება ვერ ხვდება რომ ეს სიცოცხლისთვის სახიფათო კი არ არის, просто უსიამოვნოა რა. ვიღაცამ შეიძლება გითხრას რომ უი, არ მომწონს ეგ. და შენ შეიძლება ცოტა გაგიტყდეს ეგ, ხო? მაგრამ ამით ხო არ მოუკვდებით. No, ან ცოტა არ მესიამოვნება, მეწინოს შეიძლება, მაგრამ არ მოუკვდები ამით, ლომი ხო არ არის რომ მომაჭამოს რამე. ამიტომ მე მინდა რომ აი ეს ხილა დაგამახსოვრდეთ, რომ როცა აიმღრევა ჩვენი გონება, თავში მოგვივა ცუდი ფიქრები. როცა მაგალითად ვფიქრობთ, რომ ეს რა ქვია, აურა საშინელება, მე არაფერი არ გამომდის, ან ის ყველაზე ცუდია. ხო, რაღაცა ცუდი ფიქრები რომ მოდის მოკლედ, გაიხსენეთ, რომ ამ დროს თქვენი გონება არის ამღრეული და თქვენი გონება ამით გიორება, რომ ოო, საფრთხეში ვარ. იმიტომ მოგდის ცუდი ფიქრები, რომ შენ გაგაძლიეროს. რომ ან გაიქცე, ან ვიღაცას მოაჭამო რაღაცა. ამიტომ თქვენ თუ ცოტა ხანი შეყონდებით, აი უბრალოდ რომ უბრალოდ შეჩერო, ე, ხა ცუდი ფიქრები მომდის თავში. მაიც ეს კილა გაქვს, ნუ იფჭყიელები, ანუ ეხა ჩემ თავში ქარიშხალია. ცოტა ხანი თუ დაელოდებით, რა გავაკეთო ეხა და შეიძლება გაიხედოთ და ხეებს დააკვირდეთ ფანჯარაში. ან თქვენ თავს ესე შეეხოთ, აი ეხა მაგალითად ნონა, შე როგორ ძიხარ, ხო? ნონას სახელით რო ხარ, ხელი რო გიდოს ლოყაზე. აი უცბად შეიძლება ესე ცოტა ხანი ესე მოეკიდო, მოეფერო შენ თავს. ოკეი, ანუ ცუდი ფიქრები მაქვს. მე და რისი თქმა უნდა ჩემს ხეულს? ანუ როცა მოგდის თავში ცუდი ფიქრები, როცა თავში მოგდის, როცა გვეშინია, ან როცა გაბრაზებულები ვარ, ესე იგი ამით გველაპარაკება ჩვენი სხეული. ოკეი? ჩემი გონება ასე მელაპარაკება.
იმიტომ რომ მე ხო არ მაქვს აქ ნატურა რომელიც აინტება რომ ნინო პიპიპ ჩდებით ჩდებით ისა ქშია ქშია ეს არის წერება ხო როგორც ტელეფონზე იწერება ხომ და ამიტომ ჩემი ემოციებით ჩემი შეგრძნებებით მელაპარაკებო რომ ნინო მოგვეხმარე ჩვენ ხედავთ საფრთხეს მაგრამ თქვენ რადგან გონიერი არსებები ხართ აი ეგ უნდა დააფიქსიროთ რომ მოიცე მოიცე ეხა ლომი გონია ეხა ჩემს ხელს ან მეშინე იმიტომ მეშინე რომ ჩემი ხელი მიცავს მე აა, ოკეი, ცოტა ხანი თუ შეყონდებით. მთელი ეს ცუდი ფიქრები, ნელ-ნელა გაქრება, ეს დაილექება და მეორე უკვე შეგიძლია გაიაზრო, რომ ეხა მოიცა, მოიცა. მომეხმარება გაქცევა თუ უბრალოდ მივიდე, ჩემ მასწავლებელს და უთხარ რომ მასწავლებო, იცით რა არის? ცოტათი შიში მაქვს და შეგიძლიათ ჩემთან ახლოს იდეთ, რომ მე ცოტა გავძლიერდები და ისე მოუყვები ამ ჩემ პრეზენტაციას, მაგალითად, ხო? ანუ უცბად როცა მშვიდდება ჩემი გონება, ხო როგორც ქარიშხალი რო ჩადგება, ტბას რო ჩახედო, ისე კამკამა არის ტბა. აი ესე იწმინდება თქვენი გონებაც, როცა უცბად გაიაზრებთ, რომ უი, არაფრის გაკეთება არ მჭირდება. საშიში არაფერი არ არის. ოკეი? ნელ-ნელა თქვენი გონება ხდება, რომ აა, ოკეი, არ ჭირდება დახმარება ნინოს ჩემი და ცუდი ფიქრებით და ჩვენი შიშებით, ჩვენი ბრაზით ხრება. და როცა გაქრება, როცა გაწმენდილი იქნება ჩემი გონება, მე უკვე შემილია ისეთი რაღაცები მოაფიქრდეს ჩემ გონებას, როცა რა кай იდეა მომივიდა. მაგალითად, დაღლილები თუ ხართ. ჩემი შვილი არის 10 წლის. და დაღლილი იყო მუსიკაზე, იყო მე ნერვები ქონდა მოშილი, კარგად ვერ ჭამა რაღაცები და ეძებს თავის რვეულს, ერთ-ერთ რვეულს, რომელიც დიდი ხანი არ გამოუყენებდა. სადარი ხვალეს როლი ჭირს და ყველგან ეძებს და თან ეშლება ნერვები რომ ვერ პოულობ, ვინ წაიღო, ვინ დამალო და უცბად უთხარი. მე ხო მახსოვს რომ ეს სკილა, როცა ჩვენი გონება არის ხარიშხალში, ვერ ფიქრობ კარგად. ყველაფერი ამუღრეული არის, ვერ ხედავ კარგად და უცბად კირას ვერ ვერ კირა, მოდი რა ვქნით იცი? მოდი ახლა დავწვეთ. დავიძინოთ და დილით ენერგია რომ მოგვემატება, მერე მოუძებნოთ. დილით გაიღვიძა და აი 5 წუთი იპოვა. ანუ იქვე იყო თავის ოთახში და წინა დღეს მთელი ლოგინი და მთელი ოთახი გადააქოთა და ვერ დაინახა. რატო? იმიტომ რომ როცა ჩვენ ან ზებრა თავს გრძნობ საფრთხეში, ჩვენი გონებას აღარ აინტერესებს დაფიქრება. ჩემ გონებას აღარ აინტერესებს, რომ მე ხა ვიღაცას გაეხარდება თუ არ გაეხარდება. ეხა წარმოიდგინეთ, რაჭაში რო წავიდეთ მთაში და გარეთ რო თამაშობთ ყველანი ჩვენ, თამაშობთ და მეც თქვენთან ერთად ვარ და უცბად საიდანაც რომ ჩვენს ჭიშკრის თავზე თქვენთან ძალიან ახლოს სამი დიდი დათვი რო ფეხზე დგება და ნელ-ნელა იწყებს ღრიალს და უცბად მე რო გითხრათ რომ ბავშვებო და დღეს აღამას რომელი თამაში ვითამაშოთ და თქვენ ეს შემომხედავთ რომ ნინო ხომ რობ რა თამაში დათვი არის უნდა გადავრჩეთ ეხლა და უნდა დაგვეხმარე რა და რა თამაში და ამიტომ ნახე მართალია როცა ჩემი გონება საფრთხეში გრძნობს თავს გამოსავალს ვეღარ პოულობ ახალი იდეები თავში არ მომდის და ვეღაც მომავალზე ყო ვეღარ ვფიქრობ ამიტომ თუ ჩვენ დავმშვიდდებით ცოტა ხანი მოვიფიქრებ რა გვამშვიდებს მე რე უცბად თავში ახალი იდეები წამოგვიყვი ოკეი ეხა მეორე ხელი ქონდა ვიღაცას აწეული ზუსტად უნდა დამშვიდე და ისე უნდა ვეძებოთ ნივთი ანუ თუ ხვდები რომ გაიჭედეთ აი ვერა გაიხსენეთ ეს კილა ანუ ამღრეული ოკეი აა ოკეი ჩემი გონებას ეხა გონია რომ საშიშია ეს ყველაფერი ოკეი, რა გავაკეთო? როგორ დამშვიდე? შეიძლება სიმღერა დაიწყო. შეიძლება ცეკვა დაიწყო მოძრაობა. ან რაღაცა კედელთან მიხვიდე და ისინი გააკეთო, რა ქვია, აზიდუები გააკეთო. რომ შენი გონება მიხვდეს, რომ უი, ნინო ეხა თუ ვარჯიშობს. ნინო ეხა თუ ცეკვავს, ნინო ეხა თუ მღერის, ნინო ეხა თუ თავის დედიკოს ეხუტება და კონცნის, ესე იგი საფრთხეში არ არის. ამიტომ გონება ნელ-ნელა მშვიდდება. მეორე რომ მოხჩებით ჩახუტებას და კოცნას, მე უცოდ ახალი იდეა მომდის თავში. ეს ხوار გავაკეთო. მიხარია, ზუსტად. აი ღრევა.
ვერ ხე და ვერაფერს არ გეგონოს რომ სულ ესე იქნება. აუცილებლად ეს ყველაფერი ჩამოვა და მე კარგად დაინახავ რა შეგვიძლია გააკეთო. ეხა შემდეგი ეტაპი. ხეთ რა მოხდა? კაცი არის სკეიტბორდზე და დაგეგმილი აქვს რომ უნდა ახტეს ამ სკეიტით და იმ რაღაც მილზე გაიაროს. უცბად ეს სკეიტბორდი ბლუმპ წონასწორობა ვერ დაიცვა და ეს დავარდა. მაგრამ რომ დავარდა? კიერ წაიქცა და აუ რატო არ გამომივიდა რა რა დებილობა თუ რაღაც. ხო თუ რა? ე, ზურგი თუ არ გავსრიალდე? ზან მაგრა გამოუვიდა. სრელი რომ ყველა ვინც მაგასთან იყო, ვინც ვიდეოს იღებდა, აუტყდა ციცილი რომ ე, ეს უფრო მაგარი რამე გამოგივიდაო რა, რა სახსახალისო. მოდი კიდე ერთხელ განახებთ, ნახე. ხა? ესე იგი, ახლა მეორე კანონი მინდა აგიხსნათ ცხოვრების. ესე იგი, ეს ცხოვრება არის ამ ცხოვრებაში მოკლედ ყველაფერი იცვლება. ანუ ხო დაგეგმეთ მაგალითად, რომ დღეს მივდივარ, დღეს ჩავიცვ, ავდგები დილით ადრე, შევჭამ ამ საჭმელს, მე წავალ, მე ხელს ავიწე, მასწავლელი გამომიზაგებს და მივიღებ 5 რაღაც 10 ქულას, იმიტომ რომ მე კარგად ვიმეცადინე, მე გახარებული. ანუ რაღაცებს გეგმავთ. მაგრამ უცბად შეიძლება მოხდეს ისეთი რაღაცა, რომ კლასში იმ დღეს მაინც ამეთ მასწავლელი არ მოვიდა. თურმე წნევა მაუწია, რაღაცა დაემართა, არ მოვიდა. შენი გეგმა რაც ქონდა? დღეს ხო იმასწავლობდა, შეიძლება უნდა ამეწია და 10 ქულა უნდა მიიღო, იმიტომ რომ ყველაზე მაგარი, მაგრამ არ გამოვიდა. ოკეი. ეხლა ნახე, ორნაირი მიდგომა არის. შეგვიძლია რომ გაუბრაზდე და ნერვები მომეშალოს. რატო არ გამოვიდა რა და ხო დაუგეგმე და მასწავლებლის ბრალია და დღეს 10 ქულა უნდა მიმეღო და გაფრაზებული რო ვარ? მოჭიმული ვარ, ხო? ნერვები მე შევა არაფერი აღარ მიხარია. დიდად სასიამოვნო არ არის. მაგრამ მეორე ვარიანტია რომ უი, ცხოვრებაში ხო ხდება, ანუ ეგრო გაიაზრო რომ უი, ცხოვრებაში ხო ყველაფერი იცვლება. ყველაფერი იცვლება. ბუნებასაც რო დააკვირდეთ, ჯერ გაზაფხული მყანე ამოვიდა რაღაცები, ზაფხულია გონია რომ სულ ესე იქნება, მაგრამ უცბად ყვითლდება ეს ფოთლები, წიწდება. მე საერთოდ ესემა და ხეები რჩება შიშველი. ვიღაცამ შეიძლება იფიქოს რომ აი მე ხე შიშველია, დედა რასაცყალია რაღაცები, სულ ესე იქნება, რა ცოდვა, მაგრამ თუნდაც სულ დაველოდებით, ისევ ამოვა. ხო, ისევ მოვა გაზაფხული. სულ იცვლება. სულ. ამიტომ მინდა რომ გაიაზროთ, რომ ცხოვრება გავს აი შოკოლადის ფილებს, რომ შოკოლადის ბევრნაირი შოკოლადი როდევს. ვაიცი ყუთებში. ხო? შენ ამოიღებ ერთ შოკოლადს, შეჭამ და შიგნით შეიძლება კონდეს ალკოჰოლის, მე არ მიყვარს, ძალიან არ მიყვარს ეგეთი შოკოლადი რა. შიგნით თხევადი რო არის, ალკოჰოლი ცოტა მწარე. და ფუ, ხეზე არ მომეწონა და შეიძლება გადავაფურთ თქვენ ქაღალდში ჩავდო და გადავდო. მაგრამ ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ და ეხლა რომ წარმოიდგინოთ რომ სო აღარ მინდა ეს შოკოლადები რო თქვა. თქვა ხო მეტყვით რომ ნინო, ნინო, მოიცადე. ნინო, ნუ ნერვიულო, თქვენ მეტყვით რომ. კი, ეს ალკოჰოლიანი შეხვდა რომელიც შენ არ იყოს, მაგრამ ნახე რამდენი შოკოლადია კიდე შიგნით. შეიძლება სხვა შოკოლადია იყოს და ცადო როგორია. აი შეიძლება უბრალოდ გატეხო, ჯერ პირში კი არ ჩაიდო პირდაპირ. ჯერ გატეხე და ნახე შიგნით როგორია. და რო გავტეხავ შიგნით შეიძლება დავინახო რომ ნუში და რაც კარამელი ქონდეს ხრაშუნა და აა ოკეი. ანუ ეხლა რო წარმოიდგინოთ რომ Mr. Beast-ი იცით? YouTube-ზე რო არის Mr. Beast-ი. დიო. დიო. რომ Mr. Beast-ი ჩამოვიდა საქართველოში და რო გითხრათ თქვენ რომ აი ეს ერთი დიდი ოთახი არის უზარმაზარი. რომელშიც არის ბუშტები, სულ გაბერილი ბუშტები არის და ერთ-ერთ ბუშტში გდია დევს $5000. ერთ-ერთ ბუშტში. და მოგცეთ ნემსი.
ანუ შეხვიდეთ ახლა ამ ოთახში, წარმოიდგინეთ რომ 5000 დოლარი უნდა იპოვოთ და ერთი ბუშტი გახეთქეთ და არ არის შიგნით. უცბად რომ გაჩერდეთ, რომ აუ, არ გამომივიდა. ე, რა არის ეს ხო? თქვენ ერთმა თქვენ მეგობრები ერთმანეთთან მიხვალთ და იყოთ რომ ბიჭო ხადაობ, ანუ ეს ნიშნავს რომ ამ ბუშტში ეს ფული არ არის პირიქით, წიწახვედი და შემდეგი გახეთქე. ხო, არ დანებდებით, იმიტომ რომ ზუსტად იცი რომ მისტერ ბრისმა ერთში 5000 დოლარი ჩადო. ბუმ, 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 გახეთქო და ერთზე, მე რა აუცილებლად ეს დოლარი. ანუ ესე ზუსტად ისე მინდა შეხედოთ ცხოვრებასაც. ეხავე ნიკა დაიმახსოვრე ისე თქმაც გინდათ, ნახე რა ისე თქმა მინდა მე. რომ ხანდახან რაღაცები არ გამოვა. ოკეი? რაღაცე ვიღა დაბადების დღეზე გინდა და გადაგეხადა, დაპატიჟებდა და არც ერთი ბავშვი არ მოვიდა. ხდება ხოლმე. მაგრამ ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ აი ეს იგი მე ვარ ცუდი ბავშვი, არავინ არ მოვიდა, აღარ მინდა საერთოდ არ გადავიდე დაბადების დღეს, საერთოდ არ წავალ სკოლაში, შეიძლება ესეთი ფიქრები გაჩნდეს. მაგრამ ეხლა თქვენ რო იცით, რომ ეს ბევრი ბუშტი დასნიშნავს, რაღაც არ გამოვიდა, გახეთქეთ, არ მოვიდნენ იმ დაბადების დღეს, ხო? იცით ფიქრს. სხვანაირად. ოკეი, აქ არ მოვიდა, გატეხა, მე წინა ძალიან. ბევრი საჩუქარი ვერ მივიღე. მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს შემზე. არაფერს. ეს ნიშნავს, რომ ვიღაცეები გაკვეთილები ჰქონდათ. ვიღაცეები, ესე იგი, ჩემი კარგი მეგობრები არ არიან. ვიღაცა ავად გახდა და მაგიტო ვერ მოვიდა. ანუ ჩემზე ეს არაფერს არ ნიშნავს. ამიტომ მე არ უნებდები. ოკეი? ამიტომ მე უარს არ ვამბობ რაღაცეებზე. ამიტომ როცა რაღაც არ გამოგივათ, ხო? ახლა ოკეი. და ესე იგი, ეს ბუშტი ამ ბუშტში ფული არ არის. მოდი ახლა შემდეგ ბუშტზე. მინდა რომ გააგრძელოთ. თქვენი გზა, ოკეი? უბრალოდ ეს არის ცხოვრების ერთ-ერთი წესი. ყველაფერი იცვლება და რაღაცები არ გამოდის. რაღაცები იცვლება. როგორც თქვენ გინდოდათ, ისე არ გამოდის. იმიტომ კი არა რომ მე ცუდი ვარ ან ცუდად მოვიქეც. იმიტომ რომ ცხოვრებაში ეგრე ხდება. რაღაცა მოხდა, იმა რაღაცა გამოიწვია, იმა რაღაცა მე ესე მოხდა. ოკეი? ნიკოლოს გისმენაბა? თვითონ თქვენ ამოდის მისტერ ბის დედა, თუ შეზღუდული რაოდენობის გახათვა შეგვიძლია და მეტის არა. თუ შეზღუდული რაოდენობის შეგვიძლია, შენ ნახე ერთს რო გახეთქავ და რო არ გამოგივიდეს რა, ხო არის რამდენჯერმე რომ მაგალითად ეს რა ქვია გინდა ჩემშულს მაგალითად უნდა რომ ისწავლოს ინგლისური ან ხატვა, ოკეი? და დაიწყო დახატვა. და როგორიც უნდა რომ დაეხატა, ისეთი არ გამოუვიდა. და აუსო, მე არ გამომდის, არ ვარ კაი მხატვარი თუ რაღაც, უცბად როი თქواس. მე ვეთქვი რომ მოიცე, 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 მოიცე. ეს ეხა ერთი ნახატი არის შერაც ცადეთან. მინდა სხვადასხვანაირად შეგვიძლია ვისწავლოთ ხატვა. მიხდი, ანუ მაგის თქმა მინდა რომ მე მინდა რომ დაინახო რომ რო არ გამოგდის ერთხელ ორჯერ სამჯერ რაღაცა უნდა შევცვალოთ და ეს არაფერს არ იცოს აუ მე ბანძი ვარ მისტერ ბისმა თუ თქვა რომ მარტო 10 შეგილია ბუშტი 10 ბუშტი გახეთქვის და შევე თუ ამოგივა ამოგივა შენ ხო არ დანებდები სამს რო გახეთქავ რომ ის რა ქვია აუ არ გამომდის მე აა 10 ვეს გახეთქავ რომ იქნებ გაარტყა ანუ შენ საუკეთესოს გააკეთე და თუ არ გამოგივა ხო იტყვი რა არ გამოვიდა რა ანუ ვერ გავარტყი მაგრამ მე ეგარ მინდა რომ შენ ხუთ ბუშს რო გაბერ გახეთქავ ან 900 და არ გამოგდის მე 10 აღარცადო აუ რო არ იყოს შიგნით სადე იქნებ არი ხო ანუ შენ საუკეთესოს გააკეთებ შენსას ან გამოვა ან არ გამოვა ეგ უკვე სხვა ეგ უკვე ცხოვრების საქმეა ხო მიხდი დე ოკეი სუპერ ვიღაცას გონა კიდია წეული ხელი ისმე. ჩემი აზრით არ უნდა დაუგნებდეთ. ზუსტად მაგას გეუნები. იმიტომ რომ ხალხი ნებდება რატო იცი გონია რომ აუ არ გამომდის და აუ ეს ჩემი ბრალია ან აუ რა ცუდად ვაკეთებ სირცხვილია. მიხდი? მაგრამ მე მინდა რომ ნახო რომ ოკეი არ გამომდის. გატეხა და მიტყვა, მარა
როგორ ვისწავლო? ვის ვკითხო დახმარება? ვის ვთხოვო? აუ იმას ძალიან მაგრა გამოვდის, ჩემი კლასელი რო არის, ძალიან მაგრა ის. ერთი ვკითხო როგორ აკეთებს და ინსპექციას მეტყვის ის რომ აუ ბიჭო, მე სახში მყავს ბაბუა, რომელიც მიხსნის ყოველ საღამოს, იმიტომ რომ გიჟდება ხატვაზე და ვაუ, და მე შეიძლება მივიდე და ვთქვა რომ აუ შეიძლება შენ ბაბუსთან წამიყვანო და მეც ამიხსნას, ხო? ანუ რაღაცა რო არ გამოგდის, შეიძლება არ გაგუიმართლა, ხო? ეგ არის. მაგრამ მეორე არის, რომ მე შემიძლია ყოველთვის დავფიქრდე, რა გამოვასწორო, რა შევცვალო. ანდრია გისმენ? ხარხვალი არ უნდა დავყარო. ზუსტად, ოღონდ ნახე ეს იმას ხარჯავს, რომ თუ რაღაც არ გამოგდის, 1000ჯერ გააკეთო ზუსტად იგივე. ნახე მეორე ვარიანტი რა არის, რომ მოკლედ მოგცეს 10 გასაღები და კარი უნდა გააღო. რომელიმე გასაღები და გააღე, ჩარჭე ერთი გასაღები, ატრიალებ ამ გასაღებს და არიღება. ნახე? ადამიანს გონია რომ მოიცა, არიღება. მე მგონი კარგად არ ვაწვევი და იწევს ამ გასაღების შეჭხრას შიგნით კიდე და ჩალიჯს. არა, არ გამომდის, ფარხმალი არ უნდა დავყარო და კიდე ამ გასაღებს აწვევა აქეთ იქით, აქეთ იქით. ხანდახან ირიგით ეგ მინდა დაინახოთ რომ ამ ერთგას ეს გასაღები გამოიღეთ და სხვა გასაღები ისადეთ. მე ხდი? ანუ შეიძლება ის მეთოდი, რათას რისიც შენ ცდილობ რომ რაღაცა საქმე გააკეთო, ეგ მეთოდი არ მუშაობს. ის კი არა რომ შენ არიცი, ან შენ არ გამოგდის. უბრალოდ მეთოდი ის გასაღები არასწორი გასაღებია. ამიტომ მოდი ვიფიქროთ მეორე გასაღების სხვა გზა, სხვანაირად ხორცადო გაღება და მეორე გასაღები შეერთო. მე მესამე, მე მეოთხე. ოკეი? მაია გისმენ? ჯე მაიას და ვიღაცასაც ქონდა აწეული, მაგრამ მაია აფციაური თუ ის გამოგვიყო არ უნდა გაუბრაზდეთ. გაუბრაზდე, ზუსტად. ეხა ნახე ის თქვენი და შეიძლება შეიძლება გაუბრაზდეთ, იმიტომ რომ ჩემი გონება ამას ხო საფრთხეთ აღიქვავს, მიხდი უსვათ აიმღრევა. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა რა არის, იცი რომ რო გაუბრაზდები, უცბად მე რო ფიქრობ რომ რატო გაუბრაზდი? აუ მე ხო არ უნდა გაუბრაზდე? აუ რატო უბრაზდები რამე მჭირს? ანუ მაგაზე არ მინდა რომ გაიჭედოთ, მიხდი? გაუბრაზდი, შეამჩნიე. ოკეი, მე წინა. ნერვები მომეშალა და მერე გამშვიდეთ. ოკეი, არის არ ნიშნავს ეს ჩემზე. ესე იგი რაღაცა არ მოხდა, ისე დავფიქრე რა რას ნიშნავს, რა რა შევცვალო, რა ტექნიკა გამოვიყენე და მერე მიხდი, ანუ შეიძლება გაბრაზდე, რა თქმა უნდა, ადამიანები ვართ და ჩემი გონება სულ ცდილობს რომ დაგვიცვას და მაგითო გვაგვიჩენს ხომ, მაგრამ თავარია არ გავიჭედო ბრასში. მიხდი? ანუ ბრასში თუ გავიჭედები, მერე ვეღარ ვფიქრობ ახალ თამაშებზე. მერე ვეღარ ვფიქრობ სიკეთეზე, იმიტომ რომ ზებრა ამბობს რომ რა დროს ის არის სიკეთე არის, კაცო ლომი მომსდევს. ამიტომ შენ მერე დამშვიდდი, რო დამშვიდდები, მერე გავაგრძელოთ ფიქრი, როგორ შეცვალოთ, როგორ მოვიგოთ ეს თამაში, რაც გაინტერესებს მაგალითად. ოკეი? ეხა გადავიდეთ შემდეგ ბოლო იმაზე, რა ქვია. ბოლო კანონზე. ანუ მეორე კანონი ხო ეს და მინდა განა. სანამ ჩავთა, მეორე კანონი არის ეს. ცხოვრებაში ყველაფერი იცვლება. როგორც გეგმავთ ხოლმე, ისე არ მიდის. უცბად გლუპ ქუჩაში გამოვეწყვალ ამაზად, ჩავიცვი სუფთავარ და უცბად მივიდიო და ჩიტმა არ დამასკლინდა აი აქვს სახეზე. არ და სტუმრად მივიდიოდი. მიხდი? ანუ ჩემი გმილი არისო ეს ყველაფერი. ხდება ხოლმე. მაგრამ რო დამასკლინდავს ორი ვარიანტია რომ აუ არცა დაღარ წავალ. ფუ, ჩიტები მეზიზღება. შეიძლება ესე ვთქვა, რომ ნერვები მომეშალოს და რისი გაკეთებაც მინდა დაღარ გავაკეთო და მეორე ვარიანტი არის რა რომ აუ ნახე რა, აი მართლა ხო იცლება ხოლმე. ჰა, ჩიტმა დამასკლინა, გამეცინოს, ცოტა ნერვები მომეშალოს, გავიწმინდო, ისე გავაგრძელო გზა. და აი ხან ვიდეოს რო გაჩვენებთ, აი ზუსტად ეგ გავს ცხოვრებას. როგორ არის ეს კაცი უცბად ეს დაყოლები მაქვს. მართლა ხა როცა უსად გლუპ გადმოვარდება, მაგრამ სუბუქად დაჭიმული და გაბრაზებული კი არ არის, სუბუქად დგება და აგრძელებს გზას. ოკეი? ნუ უყურეთ ახლა ამ ვიდეოს. Thank you.
მას ეს მეცნაყურები მოქვს. ან ყემოთ ჩავდივართ, ან ზემოთ ავდივართ, ან რაღაც მაგარი მოხდება, ან განზე გამოხდება. ყველა სიმართლე. ხაბარია რომ ნიარო ვერ დაიება და არ დაიება. ოკეი, ნიკა გისმენ. თუ ამეგ იმის რაღაცებიდან ექსპერიმენტით არისო? ეს არის ექსპოზიცია, რაღაც ჩვენებები, ანუ ხელოვანი არის ეს კაცი და სხვადასხვა გამოფენებსავით აკეთებს. ხო და გალერეაში შეიძლება მიხვდე და დაგხვდეს ეს. ექსპერიმენტი არის ნამდვილად, თქვენ ხელოვნების ნიშია, ხა? ისმენ დაჩი. რაღაც უცნაურად რად მოძრაობდა, გაშეშებდებოდა, ამოძრავდებოდა, სამსუბუქად აკეთებდა. მოდი, ეხა მინდა გაჩვენოთ ორი რაღაცა და მალე დავასრულებთ, ვამთავრებთ. მინდა რომ წარმოიდგინოთ, რომ ხელში გიჭირავთ გაჭრილი პორტოხალი. ოკეი. ოღონდ ციფე პორტოხალი არის რა და კანიც გაცლილი აქვს. მინდა რომ რაც ზალი და ღონე გაქვთ, როცა გეტყვით, მაშინ მოუჭიროთ აი ამ ხელს, ვითომ შიგნით პორტოხალი გაქვთ და მაგრამ მოუჭიროთ. და რომ მოუჭერთ, ან მინდა რომ დააკვირდეთ, რა ხდება თქვენს ხელში, რა გემართებათ ხელებში, სუნთქვა, სახეზე, როგორ იცვლება, როცა იჭიმები და როცა გეტყვით, გაუშვით მეთქი, ხო? ვითომ ეს პორტოხალი ფლუპ ჩამოვარდება და გაუშვით. ცოტა კი გაიწუწებით და წვენი ჩამოგეწურებათ აქ, მაგრამ ვითომ არაფერი, კაი? მინდა რომ მაგრამ მოუჭერთ, მაგრამ რომ მოუჭერთ, უბრალოდ დააკვირდით თქვენი სხეული როგორ იცვლება, კაი? 1 2 და 3 მე მაგრამ მოუჭირეთ, გაწურეთ მთელი ეს პორტოხალი მოუჭედა და დააკვირდით რა ხდება თქვენ შიგნით. და ეხა გაუშვით. და დააკვირდით თქვენ ხელს რა ემართება, რომ მოდუნდა და მოეშვა. ეხა მითხარით, როგორი იყო, როცა უჭერდით და რა შეგრძნება იყო, როცა გაუშვით? მარი, ისმე. როდესაც მოუჭირეთ, აი დავიძაბეთ და შემდეგ როცა გაუშვით, თითქოს აი განთავისუფლდით. მოუდუნდით და განთავისუფლდით. აჰა, ზუსტად. დაჩი, შენ როგორ შენ რა აბი აღმოაჩინე შენ თავში? ჩემი აზრით, მე რო უჭერდი მითონ პორტოხალს, როცა ვუჭერდი, ცოტა აი თავისუფლებას გრძნობდი და როცა გაუშვი კი თითქოს დავისვენე. აჰა, ის მაგარია. აა ანდრია, შენ და მერე დათა. თავდა რომ მოუჭერ შეიძლება ცოტა გვეტკინა და რო გაუშვით მერე მოგვეშვა. მადლობა. დათა. პორტოხალს როცა ხელი მაგრად მოუჭირეთ, კუნთებით დაგვეძაბა და ცოტა რო გაუშვით, კუნთები განთავისუფლდა. და მადლობა დათა და ელენე გისმენ. რო მოუჭერეთ ხელს და მერე რო გავათავისუფლეთ, ახალ გვიჭერდა ხელი. თავი და მოჭერილიყო, მერე სულ
მოეშვა, მადლობა და თამარის სახელით. შენ რა ქვია? ნიკოლოზი. ნიკოლოზი. შენ რა აღმოაჩინე შენ თავში? როცა ჯერ ხელი მოუჭირე, ხელი დამეჭიმა და რო გაუშვიხე, რო უკვე აღარ მქონდა მოჭერილი, მოეშვა. მადლობა. ეხა ნახე, ერთი ხვარი რო ყველამ ვიგზენეთ, რომ კუნთები როგორ დაიჭიმა. ჩემი სახეც დაიჭიმა და რაღაც არის მოჭერილები ვარ. თავიდან შეიძლება ვიღაცა მიგოს, რომ ვაუ, მაგარი ძლიერი ვარ. მაგრამ წარმოიდგინეთ, ერთი ხო ეგ არის, მაგრამ სუნთქვაც კი შევაკავე, მე რომ მოუჭირო, მოუჭირო, მოუჭირო და ახარ სუნთქავდა. მაშინ დათანთქვა და კიდე სხვამ, რომ სუნთქვას ნიშნავსო, ცხოვრებაო, ხო? ანუ თუ არ სუნთქავ, ნელ-ნელა შეიძლება გლუპ დავსუსტდე. ამიტომ აუცილებლად ხანდახან მოვიჭუნებით ხოლმე, მაგრამ აი მოშვება. ამოსუნთქვა, განთავისუფლება. აი ჩემ გონებასაც ათავისუფლებს და ჩემ ბატარეასაც ტენის. ხარს იყენებთ მოჭერისთვის. ხარს იყენებ ენერგიაც, შაქარი, გლუკოზა და ჟანგბადი სისხლის მიდის კუნთებში, რომ იყოს დაჭიმული. შენ რა ენერგიაც გაქვს, რომ ტვინშიც წავიდეს, კუჭნაწლავშიც წავიდეს, ფიქშიც წავიდეს, ის ენერგია გამოდის და მიდის კუნთში, რომ შენ იყო დაჭიმული. რაღაც მომენტში ძალიან კარგი არის ეს. მაგრამ ხანდახან იმაზე მეტხანს ვარ დაჭიმულები, ვიდრე გჭირდება, ანუ არ გჭირდება. და მე თუ მოვეშვები, აა, მოვისუნთქავ, ეს ენერგია თავისუფლდება და მიდის ფიქრებში, მიდის კარგი საქმეების გაკეთებაში, მიდის საჭმის მონელებაში, იმუნიტეტის გაძლიერებაში და უფრო ძლიერები ხდებით. ამიტომ მინდა რომ გახსოვდეთ, რომ აი მაგალითად ერთ სკეტყვით კიდე, ჩემი შვილი ცოტა ეშინა და წყალში 7 წლის არის რა და წყალში ჩაწვებოდა რო ავსებ დაბაზანაში და ჩაყოფდა თავს, მაგრამ იყო ხურებს ჩაყოფდა რა, ესე დაწყებოდა და მოჭიმული იყო წყალში. უცბად ვახსენები ხოლმე, რომ მიხო, მიხო, ეხა ისუნთქე თან. ანუ სახიფათო, რომ იგახსოვს ის გონებას გონია, რომ ლომი არის. და უცბად ესე ხო წეს და თქვას იწყოს, უცბად სახე გაიღიმა. უფრო სასიამოვნო გახდა. მიხდი, ამ მე მინდა რომ თქვენთვის ეს ცხოვრება იყოს სასიამოვნო. კაი? და გადავიდეთ ბოლოზე და всё, მესამე კანონი ახლა ნახე რა არის. ჩვენ როგორც ტელეფონებს, მობილურ ტელეფონებს, როგორც კომპიუტერს, ლეპტოპებს გვაქვს ბატარეა, ელემენტი. როგორც მანქანას საწვავი ხო ჭირდება, ისე გვჭირდება ჩვენს ენერგია. ჩვენი ენერგია, როცა ხშირად ვართ მოჭიმულები, ხშირად გვეშინია, ხშირად ვართ გაბრაზებულები რაღაცებზე დიდი ხნის მერე, ხო? ჩვენი ენერგია იცლება ბატარეა. როცა მეცადინეობ, მაშინაც კი შენი ბატარეა იცლება, იმიტომ რომ ენერგია ხო გჭირდება, რომ დაფიქრდე, გააკეთო. ანუ ბატარეა გვეცლება. აი? მაგრამ ნახე, შენ თუ მორჩები გაკვეთილს და იტყვი რომ всё, კაი, აღარ მეცადინებ, აი დავასრულე და ეხლა კარგად ვარ. თურმე ამით შენი ბატარეა არ იტენება. ჩვენ თუ გვინდა რომ თქვენ იყოთ ფხიზლები, მოკნილები, აი ეს კაცი ძირს რო ეცემოდა და აი ეს მსუბუქად წამოდგებოდა და კარგ ხასიათზე იყო, ხო? თქვენ უნდა დაფიქრდეთ როგორ დატენოთ თქვენი ბატარეა. ოკეი? და ყველა ბატარეა სხვადასხვანაირად იტენება. ბატარეის დატენვაში გვეხმარება, როდესაც ჩვენ თავს ვგრძნობ აა მოშვებულად. როცა რაღაცა ქსიამოვნებს. როცა სიმშვიდეს გვგრძნობ. აი როცა სიმშვიდეს იგრძნობთ, მაგდროს ვთქვათ, პიპი ბატარეა იწყებს დატენვას. ოკეი? და რაც უფრო დატენილი იქნება თქვენი ბატარეა, ტელეფონს რა ემართება, რაც უფრო კარგად არის დატენილი. შეგიძლია ისიც ითამაშო, ისიც გახსნა, ესეც გააკეთო და რაც უფრო დამჯდარია, მაგალითად 3%-ია, გეშინია რომ აი მე ხარ დაშდეს, თან დედამ უნდა დამირეკოს, ჩაძაბული ხარ. თიშავ რაღაცებს, თაბებს რო არ დაჯდეს და სახლამდე მიაღწიო. მაგრამ თუ შენ შეერთებ და დატენი. ოო, შენი ტელეფონი დარეკვაც შეგიძლია, თამაშიც შეგიძლია, ფოტოების გადაღებაც შეგიძლია და ახარ გეში. ამიტომ მინდა რომ იფიქროთ ამაზე, რომ თქვენ გახსოვდეთ, რომ თქვენი ბატარეა უნდა ყოველდღიურად დატენოთ. დათა გისმენ. ტელეფონი როცა დამჯდარი გვაქვს, უნდა
ვერ მე მაგალითად თუ ტელეფონი ყოველთვის ზოგჯერ დამჯდარი მაგ და მაგ 3%-ზე და ეხა უნდა დავირეკოს დედამ არ უნდა ვიულობ და ამ დამტელში შევაერთებ და მტელი მაგარია, იმიტომ რომ უცბად ის ტელეფონი გეუბნება რომ ეი დათა 3%-ზე ვარ დაგვტენე. მიხვდი, იმიტომ ტელეფონში ხო ჩანს ელემენტის ნიშანი და თან და მესიჯიც მოგდეს. მაგრამ ჩვენ ადამიანებს ეგეთი ნიშანი არ გვაქვს, რომელიც დაგიწეს რომ ნინო, نيكოლოს, ანდრია 13% დაგვჭათ, 13% დაგვჭათ, სანამ შეიძლება გავჭედოთ, სანამ შეიძლება აუფეთქდეთ, სანამ შეიძლება დავნებდეთ. მიხვდი, ანუ ბატარია რაც უფრო დატენილია. ჰა, მოიცა, მოიცა. ესეც 3 საათი რომ მაქვს, გავაკეთე. ბუი, ჩემ და საჭმელს თამაში უნდა, კაი, ჩემ და საჭმელს თამაში. ანუ რაც უფრო დატენილი გაქვს ბატარია. დედასაც სიყვარულით ელაპარაკები. იმ რაღაც შეჯიბრზეც მაგარი ისე მიდიხარ თამამი. რაც უფრო დამჭდარია, ჩემი გონება, ოო, საფრთხეში ვარ, საფრთხეში ვარ და უფრო გჭიმავს. ამიტომ მე მინდა რომ მიხვდეთ ერთი როცა დაჭიმულები ხართ, როცა შიში გაქვთ, როცა ბრაზდებით, როცა არაფრის გაკეთება აღარ გინდათ, ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ თქვენი სხეული და თქვენი ბატარეა დაჭდა და თქვენი გონება ამიგენებ, რომ დაგვტენე, ჯერ დაგვტენე და თუ დაგვტენი, მერე უფ, ამასაც იზავ, იმასაც იზავ, იმასაც იზავ, იმასაც იზავ. და მეორე, მინდა რომ დაფიქრდეთ რა გტენით. ოკეი? აი ახლა მინდა რო დაფიქრდეთ. თქვენ რა განიჭებთ ერთი რამე რომ მითხრათ? რა განიჭებთ სიმშვიდეს? აი ხო იცი, აი კარგად რო ხარ, მოშვებული რო ხარ. სიმშვიდის განცდას რა განიჭებთ? ან აღფრთოვანების განცდას. ვაუ! ბუნებაში რო ვართ მაგალითად ხანდახან ხოლმე, ხო? ან შეიძლება ადამიანი იყოს. რო აი დედასთან ერთად როცა ვარ, ან როცა უსმენ რაღაცა მუსიკას, ან როცა მაგალითად მაზე რა ქვია, ტენის როცა ლოგინზე ხტუნაობ ბატუტივით და მაგის მერე ფხიზელი ვარ, მაგის მერე კარხასიაძე ვარ, ხო? რაღაცას რო აკეთებ მაგის მერე რო შვიდათ და კარხასიაძე ხართ. აი რეებია ეგენი. ანდრია გისმენ. ერთი რამე მაგალითად რამეზრელი თამაშია და ჩვენ მეორე მეცადეთ და ბოლოს გამოგვივიდა. აჰა, ეხლა ნახე. მაგ დროს როცა რაღაც თამაში არის და იბრძოლე, მაგ დროს ენერგიას ხო ხარჯავ, მაგ დროს შენი ბატარეა იწვის. მიხვდი, ანუ ეგ ძალიან მაგარია. ამიტომ შენ ნახე მაგ თამაშს და რომ მოიგებ ხო სიხარულია კიდე რომ იე და რომ იცინი და დახტიხარ, მაგასაც ხო ენერგია უნდა, იმიტომ რომ კუთები უნდა დაიჭიმოს. მიხვდი? ამიტომ ეგ რომ მოხდება, გახსოვდეს რომ რაღაცა ბატარეა მაინც დაგიჭდა, ცოტათი. ამიტომ სასიხარულო და მე მინდა რომ მოისვენო და დაისვენო. მიხვდი? აი შეიძლება ვიღაცისთვის იყოს რომ შენ საყვარელ ლოგინში ჩაწვე და შენ საყვარელ სათამაშოსთან ერთად იწვე და მაგ დროს მოეშვა და მოდუნდე. დაჭიმული კი არიყო რო არ სიმთქო. ხო, ანუ მოეშვა. ვიღაც ნატალიამ დაწერა რომ ბუნებაში გასენებ და ჩიტების ხმა ფანტასტიური არის. ჩიტების ხმა სპეციალურად თურმე ისეთ გერებს უშვებს, რომ ჩემ წინს გონია რომ ე, უსაფრთხოთ ვართ და მაგ დროს ვეშვებით. ანდრია, მიხვდი ხო რისი თქმაც მინდოდა? ისეთი რაში ძალიან დიდი ენერგიას არ. აი ესაც პროსტა სიამოვნებას იღებ. გამარჯვების მიზანი კი არ გაქვს. აი შეიძლება იყოს ნამცხრის გამოცხობა. მაგ დროსაც ხარჯავ ენერგიას, მაგრამ აი ისე აცხობ, მიხვდი რომ ვან ეტა როგორი გამოვა. როგორი სუნია, ეს კრემი რაღაც კაი გამოვიდა. აი მაგ დროსაც იტენება შენი ბატარეა. კაი, დათა გისმენ, მერე نيكოლოსი და მერე მარიამი. მაგალითად, როცა მეცადინო და ფორმე თუ არ მეზარება ხოლმე მეცადინეობა, ვფიქრობ. მოდი ახლა დათა იმასქენი, გაი ის რაღაცა იმასქენი, მერე მომეშვება ხოლმე ეს მოწყენილობა და ბოლოს რო ვარ ხოლმე მოხოდილი რო ვარ, იძდები და მეცადინეობ ხოლმე. კოჭა, თავარი არის ზუსტად ძალიან მიხარია რომ ამჩნევ რომ უი, ეხა იმიტომ ეზარება რომ ენერ ბატარეა დამიჭდა და ეხა რაღაც უნდა გავაკეთე რომ ჩემ ბატარეა დავტენო. და არა ის რომ აუ მე ზარმაცი ვარ. ყოჭა, ეგ არის ძალიან მაგარი რომ შენ ხვდები რომ ბატარეა დაგიშდა და რაღაცას აკეთებ, ოღონდ ისეთი რაღაც უნდა გააკეთოთ რომელიც
მართლა დაგიტენის ბატარეს, იმიტომ რომ ხანდახან არის ხოლმე რომ ვიღაცა დალევს მაგალითად კოკაკოლას ან შეჭამს პეჩენიებს, იმიტომ რომ მოიცა დახლილი ვარე ხა ენერგია არ მაქვს და ჭამს შოკოლადებს. ცოტა ხანში კარგ ხასიათზე კი მოდიხარ, იმიტომ რომ ნახე შოკოლადში არის ძალიან ბევრი შაქარი. და შაქარს რო შეჭამს სისხლში შაქრის დონე ესე აიწევს და უცბად ფხიზლდება ჩემი სხეული, მიხვდი? მაგრამ ერთ საათში საათ ნახევარში ტვინში უცბად ირთვება განგაში სარი. პიპიპიპიპ ნინოს ხეულში ბევრი შაქარია, მოიცა ისევ ენერგია უნდა დავწოთ რომ ეს შაქარი გამოვიტანოთ, რომ ნინო ცუდად არ გახდეს. და ჩემი სხეული ისე რომ ვერც კი ხვდები, მუშაობს უფრო მეც და ბატარია მიჯდება და ერთი საათის მერე უცბად ვიწყებ ტირილს, ან აუ ვიწყებ წუწუნს, ან ზუზუნს. ამიტომ მინდა იფიქროთ ისეთ რაღაცებზე, რაც ზუსტად იცი, რომ აი ნამდვილად ტენის ბოლომდე ბატარებს. დათა მადლობა, ეხა ნიკოლოს მოუსვინოთ, მერე ნიკას. და ნელ-ნელა დასასრულისკენ რომ წავიდეთ, იმიტომ რომ ცოტა მეტი ხანი გამოუვიდეთ ბავშვებს დროში. თვითონ მე იქიდან ვისაუბრებ ხოლმე, როცა მე სკოლიდან ჩამოდიან ინგლისურზე ვარ ხოლმე, გაკვეთილებს გავაკეთებ ხოლმე და დასწიან ბრალად სოტები. და რა? და რა ცოტა დასწიან ბრალად და ხოლმე დღეს ველოდები. ხო, აი ეს რო წარმოგდგენა რომ რა გელოდება და რა საინტერესო იქნება. მადლობა. ნიკა, მეორე ნიკა. მე რაცა ტელეფონი მეჩდება, მაგალითად მე უბრალოდ ქიშო და აღარ ვიხებ. ძალიან მაგარია. ეხა შენი სხეულის ბატარია რო ჯდება, მაშინ რას აკეთებ? აი დაგიჩდა, ძალიან კაი. მაშინ დაჩდები და ვისვენებ. ზუსტად, შეგიძლია დაიძინო, პროსტა ძალიან მაგარია. ეგ ძალიან, ძალიან. მადლობა ნიკოლოს. მარი, ისმენ? მე მშვიდად იმ დროს ვარ ხოლმე, როდესაც ჩემი მეგობრები, აი მაგალითად ჩემი მეგობრები დაუპატიჟეს სახლში და ვერთობით. მე ვგრძნობ, რომ ჩემი მეგობრებიც თან ძალიან მხიარულად არიან და მეც ძალიან მშვიდად ვარ და მხიარულად. მიხარია და შენი მეგობრები რომ მიდიან მერე, შენ მშვიდად ხარ თუ მერე უცბად დედასთან მიდიღარ და აუ არ მინდა ეხლა ამას არ დავალაგებ? დედაჩემს ვეხმარები ხოლმე. არა, იცით თქვა მინდა რომ შენი მეგობრები რომ მოდიან, ისევ კარგ ხარ ხარ თუ მერე უცბად ნერვები გეშლება რაღაცეებზე? ნერვები მეშლება. ანუ ეხლა ნახე რა არის მანდ. შენი მეგობრები რომ მოდიან, რაღაცა თამაშები შეცვალე, ძალიან ენერგია არ დახარჯოთ ბევრი. მიხვდი რომ მართლა დაიტენოს? ან მეგობრებთან შვიდად ყოფნარი ძალიან მაგარი, პროსტა შეიძლება რომ რაღაც თამაშები შეცვალოს. აი რომ მე რომ წავიდეთ კარხასიაძე და დატენილი ბატარიით იყო. აი შეიძლება შეცვლი თამაშებს ხოლმე. ხო, აი შვიდი თამაშები. მე ციარული, მე ისე შვიდი რომ ბატარი არ დაჭდეს. აი უსასტაჭდეს, აი უსასტაჭდეს. ესე თუ რაღაც მე სათქმელი თქვენთან. უბრალოდ ერთი იქე ცოტა ხანი რო დარჩეთ და ვისაც სურვილი გაქვთ გამიზიაროთ რა გაიგეთ. აი ერთი რამე ახალი რა იყო თქვენთვის რომ მეც გავიგო რომ როგორ გადმოგეცით და მეორე არის რომ როდესაც არ ახსოვდეს ვიტყვი რა გაიდეა. კაი, დათა გისმენ ერთი რამე რაც დღეს დაგამახსოვრდა ჩვენი შეხვედრიდან. დღეს ამომახსოვრდა რომ როცა ცუცხას რაღაც თქვენ რო თქვით რაღაც ის მაგაზე რომ ეხლა გამოდდა მაგთან ნეურიულობ და მაგალითად რომ მე მასწავლებელთან მივიდივარ და იმას ვუმნებით რომ ის რაღაცა გვიჭირს და იმ უნდა დაგოხმაროს რაღაცაში საჭი, მაგრამ ბოლოს რომ მასწავლებელი რე მასწავლებელი გვაჭირს რომ ნუ ნეურიულობთ ყველაფერი გამოკივათ. ძალიან საყვარელი ხარ. თავი არის ეგ. შეიძლება არ გამოვიდეს დათა, როგორც დაგეგმილი ქონდა. ანუ ეგეც გახსოვს, ცხოვრების მეორე პრინციპი იყო, რომ სულ იცლება. მაგრამ ეს ის ოკეი, რა შეცვალო? ანუ სხვანაირად სხვა დროს როგორ გავაკეთო? არ გამოვიდა, ეხა არ გამოვიდა საწყენია. ოკეი? მაგრამ ისევ ვკითხავ მასაც, რომ რა გავაკეთო. მადლობა. შემდეგი კეთი. ეს ანდრია. ფარხვალი არასოდეს არ უნდა დავყაროთ. ოკეი, სუპერ. მადლობა. დაჩი.
მე დღეს ვისწავლე ახალი, რომ არ უნდა დავნებდეთ არასდროს. ო, რაღაცა უნდა შეცვალო უბრალოდ, არაფერს არ ნიშნავს ეს. მიდი და გააგრძელე თუ მოგწონს. ელენეს დაამახსოვრდა ქილა, რომელიც მართლაც არ დაწყდა და მიხარია. ანა ისმე. მარი. მარი. მას მე დამამახსოვრდა თქვენ რომ ქილა აიღეთ და რომ გითხარით რომ როდესაც ერთხელ თქვენ ნერვები არის ანჟღრეულიონა, ანუ არ არის დაწყნარებულიო. ცოტა ხანი უნდა დააცადოთო და შემდეგ მოგაფიქრდებათ კარგი აზრებიო, რაც უნდა გააკეთოთო. უსტად, ანუ შენ შვიდდები ცოტა ხანი. ტვინი ამ გონება ამას, უი, სახეფათ ვარაფერი არ ყოფილა. შვიდდები და მე ახალი იდეა მოგდის. სუპერ, ძალიან დიდი მადლობა. ანა, ნიკა, გისმენ? ყველაზე მეც ასევე დამამახსოვრდა ქილასავით და კინემინდა დაამატოვა, რომ ცხოვრება არის ზოლა, ერთხელ თუ არ გამოგივა, კიდე ერთხელ უნდა ცოდოთ. კიდე და კიდე, იმიტომ რომ შეცვალე, ოღონდ ერთ და იგივე კერცსა და კედელს კი არ ურახუნე თავი. ხო ხდები, მანქანა რომ მიდის და ავარია არის და მოიცა კაცო, კიდე უნდა წავიდე ამით. ავარია, აქ ვერ წახვალ. უნდა შემოუარო გზა, ხო? ანუ სადა რას ნიშნავს? იგივე კი არ გააკეთე. სხვა სხვა ვარიანტით გამოსვა გზიდა. პრობლემა. სუპერ. ერთი გისმენ, ანდრია გისმენ. პრობლემა უნდა გადავიჭრო. აზარი არ არის. Yes, პრობლემის გადამჭელებია ჩვენ. ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა. დავასრულეთ და ალბათ თქვენიც. Okay? მას თქვენ მადლობა. მინდა ხარ. მადლობა და ნახვამდის. მე